ქვეყნის ისტორიული თარიღის აღნიშვნისთვის ამზადისია რეგიონებში. თელავში სამუშაოები ბოლო ეტაპზეა. ქალაქის მთავარ მოედანზე დამონტაჟდა დეკორაციები და ეწყობა სხვადასხვა ტიპის სივრცეები. ორგანიზატორების განცხადებით, ყვალინდელი საზეიმო ღონისძიების პროგრამა ყველა ასაკის ადამიანისთვის, მათ შორის ბავშვებისთვისაც იქნება გათვლილი. ყველაფერი რაც გვეამაყება და გვაერთიანებს, თავმოყრილი იქნება თელავის ცენტრალურ მოედანზე. იქნება შემეცნებითი სივრცეები, სხვადასხვა ატრაქციები, გასართობის სივრცეები. აღსანიშნავია, რომ მუნიციპალიტეტის ჩართულობით ღონისძიებაში იქნებიან მონაწილეობას მიიღებენ როგორც ადგილობრივი, ასევე სხვა მუნიციპალიტეტის მეწარმეები, მეღვინეები. იქნება გამოფენილი ხელნაკეთი ნივთები, გამოფენა გაყიდვა იქნება, რა თქმა უნდა. და ჩვენ ხვალ უკვე პირველი საათიდან ველოდებით როგორც ქალაქის ტურებს, ასევე მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებს. განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტრო თელავის მუნიციპალიტეტის მერიასთან ერთად ორგანიზებას უწევს ხვალინდელი დღის საზეიმოდ აღნიშვნას. გამართება უამრავი ღონისძიება ყველა ასაკობრივი ჯგუფისთვის. იქნებიან ანიმატორები, ზღაპრის გმირები, ახალგაზრდა ტექნიკოსები წარმოადგენენ თავიანთ გამოგონებებს, განთავსდება სამხედრო ტექნიკა, მოეწყობა საგამოფენო სივრცე, გამართება კონცერტი, იქნება კულინარიული შედევრების მასტერკლასი. შესაბამისად, იქნება ყველა ეს ღონისძიება, რაც გვიყვარს თითოეულ ჩვენთაგანს.